Ivanul Mariu. Și vreau să pădreau tablet metro, înveți maximul ce vă pădreau, ți-e drușii, maximul într-o maximul vă ceva, informația de care cine e ca, s-a cartolul și bugat informativul de are o, am putut intra și ca altoi sunt, toi sunt intoxicația, da, nu, nu, vreau să ne bați pe o perioadă, la ți vreau să s-a cartolul și la cartolul și ne văd ce înse, uțhovului, ne protocolul și da, ne-ți informații, dar nu văd, că am să-i gândim să trebuie să-l grebit, სრულის შემთხვევაში განვიგზავნით თქვა მასალებს, სადაც ბევრად უფრო დაცულებით შეგვიძლია ბევრი ინფორმაციების მოძიება თქვენს ინტერესებს მოგვიშვით. პირველ რიგში, მინდა რის ფაქტორებზე გესაუბროთ, ეს არის ბინადრობა გარემოში, სადაც მოიხმარეთ თქვენი შემცველი ბენზინს, ნუ ჩვენთან გაკეთებულება და მოგესალმებათ, რომ ჩვენთან ესეთი ბენზინი არ არის, მოგცალოდ ისე ვიცით. გარემო, სადაც ინდუსტრიული ნარჩენები არის კონტროლის ქვეშ, ეს ჩვენ პირობებში უმეტესად ხდება. სამშენებლო ნარჩენებს, სადაც აბსოლუტურად არანაირი შეზღუდვები არ აქვთ და მოთმოთეს ეხლა სამშენებლო მასალების ხარისხზე ვართ მინდობილი და ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი რისკი არის ჩვენს რეალობაში, თქვათ, კვეთი ინტოქსიკაციას თან მიმართებაში. გარემო, სადაც სამშენებლო სამუშაოები შესრულებულია ტყვიის შემცველი საღებავებით, ტყვიის შემცველი საღებავები დღეს უკვე რისკი მისარო კანონდელ საღებავები იყოს ტყვიის მაღაზში შედარებით ნაკლებია, უფრო მეტად რისკი არის ძველი მცველი კორპუსები, განსაკუთრებით 30-მდე აშენებული კორპუსები, სადაც ვთქვათ, უფრო მეტად იყო ტყვიის დამუშავების ალბათობა. ტყვიის შემცველი კოსმეტიკური საშუალებების გამოყენება, აქაც აბსოლუტურად არ არის არანაირი კონტროლი კოსმეტიკური საშუალებების ამ კუთხით და ეს არის საკმაოდ დიდი რისკი. რა თქმა უნდა, ტონალურებში, ხალხთა ტონალურებში დაეჭვება. ჩვენ მქონდა ჩვენთვის რაღაცები დავაკეთეთ და იყო რამოდენიმე პროდუქტი, რა ტონალური წიჩი საცი და შემდეგ, ცოტა ისეთი ბრენდირებული, ესე ვთქვა, ბალასჩობა ოჯახში. ესეთი პროდუქციაში ხა საქმის მაგალითად დავასახელეთ, ტყვიის შემცველობა დაფიქსირდა. ასე ამ მიმართულებითა ძალიან საკმაოდ ისეთი რისკის მატარებელი პროდუქცია. სათამაშოები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე აბსოლუტურად არანაირ კონტროლს არ ექმნება და ჩემი აზრით ყველაზე ისეთი რისკის მატარებელი არის სათამაშოები, მით უმეტეს ეხა რა პლასმასის შეგებილი ჩინური პროდუქცია შემდეგ და შემდეგ. ჩვენც ასევე გავაკეთეთ სათამაშოებზეც გავაკეთეთ კვლევა, ექსპრეს ტესტი გვაქვს, საიდანაც ვთქვათ საკმაოდ მაღალი შემცველობა ამოვიდა ტყვიის ყველაზე საშინელი ამ კუთხით არის კლასო იძახიან ანუ ეს როგორი იბრძანება ეს ამბოლობელი შარასანო აიზალა სადაც ვთქვათ ყველაზე მაღალი შემცველობა იყო ტყვიის. ნუ გარდა ამისა ეხლა მიდის მოგესალმებათ ალბათ რომ მიდის საუბარი იმაზე რომ კანკაში ეს კონტროლის სათამაშოებთან მიმართებაში და პირველ სექტემბრიდან იწყება, ასე რომ ისეც საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტორია. და ნიადაგის დაბინძურება, ნიადაგის დაბინძურებას რაც შეეხება ჩვენთან დიდად ბევრი კვლევა ამ კუთხით არ აგვაქვს, იყო რამდენიმე კვლევა თქვა მისის და იქეთ ხარის მიმდებარე სოფლებში, სადაც ტყვიის და სხვა მძიმე მეტალების მაღალი შემცველობა იყო კადმიუმი, ასე შემდეგ ტყვიის ნიადაგში გამოვიდა მისი მაღალი შემცველობა და ძველი საცხოვრებელი სახლები, სადაც წყალგაყვანილობის სისტემები არ მოძველებული, ძველი ისეთი კინის მილებით გაკეთებული, ასე შემდეგ. ამიტომ ესე ძალიან დიდი რისკია და აქ ზოგადად მიჯობესი არის, რომ სასმელი წყლისთვის ნაკლებად გამოვიყენოთ, თქვათ, თუკი ადამიანი ცხოვრობს მსგავსი ძველი აშენებულ კორპუსებში. ორგანიზში თქვია ხდება საკვებით, შესაძლებელი აირით და კანიდან შეწოვის გზით. ეკოჭნაწლავიდან, სასუნი გზებიდან და კანიდან შეიწოვება 10-15%, თუმცა შეწოვა გაცილებით მაღალია ბავშვებში და ოსულებში და აღწევს 50%. რაც შეეხება ტყვიის მოძრაობას ორგანიზმში, პირველი რიგში ტყვია უერთდება ერითროციტებს და ხდება ერითროციტების მეშვეობით მისი განანაწილება სხვადასხვა ქსოვილებში და ნიუტრიციტის დაახლოებით 2-3 ქსოვილის ტყვია. ოდიღა ვიბროზე დავაყენოთ ყველა, უხერხულია რა, მიხვდით ეხლა რომ ვიბროზე გქონდეს ტყვია.
მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის და განსაკუთრებულ ზონებში არის ხაზგასმენდე არის რომ ტყვია დეპონირდება ზონებში სადაც ის შეიძლება ძალიან დიდი ხნის 40-50 წლის განმავლობაში გაჩერდეს და ეს არის შემდგომ რისკი მეორადი ინტოქსიკაციის სხვადასხვა პირობებში მათ შორის ორსულობის დროს ლაქტაციის პოსტმენოპაუზის ასე ფსიქოლოგიური სტრესის ოსტეოპოროზის და ასე შემდეგ მაშინ როცა დემინერალიზაციის პროცესი უფრო აქტიურდება ორგანიზმში დეპონირებული ძვლებში დეპონირებული ტყვია გამოდის სისხლში ასე რომ პირობებში ჩაჩოვლები არაოსულ ქალბატონებს როცა სისხლში ტყვია არ აღინიშნებოდეს არის რისკი იმისა რომ ოსულობის ლაქტაციის პერიოდში თან მოხდეს ტყვის სისხლში გამოდის ზოგადად რაც შეიძლება ტყვის ტოქსიკურ ეფექტებს, ნუ მოგასმენთ ტყვია უერთდება ელექტროციტებს, შემდეგად გამოსტრაფეტილებს უნდა ცირდება, ასევე ცირდება ელექტროციტებს. სუსტის განძრავობა და ცირდება ელექტროციტების წარმოქმნის ინტენსივობა, თუმცა ბოლო ჯამში ამას მიყვართ ზოგადად იმუნიტეტის და სისტემის დაავადებების სკენ. ნერვული სისტემა და ნერვული ქსოვილი არის ყველაზე საყვარელი სამიზნე ტყვის და საბოლოო ჯამში შეუძლია თქვა ბიოლი კლინიკური ფორმით ეს ყველაფერი გამოვლინდეს. დარღვევების დონეზე შეიძლება მცირე დარღვევიდან თქვა ინდუსების გადაცემის დარღვევიდან დაწყებული მივიდეთ ნერვული უჯრედის კვლომამდე, სიკვდილამდე და ზოგადად ძალიან კლინიკური კუთხი, ძალიან მრავალფეროვანი შეიძლება იყოს მისი გამოვლინება. ის ტოქსიკურ ეფექტებს რაც შეიძლება აქ მე პრეზენტაციაში მოყვანილმა ბავშვების შემთხვევაში და ასევე ორსულების თქვა და ბავშვების განვითარების შეფერხება და დასავლის და სერვის პრობლემები დაბალი IQ, ყურადღების დეფიციტი, ჰიპერაქტიულობის სინდრომი, სმენისა და მეტყველების პრობლემები, მაგის დაქვეითება, ზონის დაქვეითება, ანემია და ну, магал дозевში უკვე და პავ ინტექსიკაციის პირობებში ძაღლები ძალიან ისუათია ესეთ შემთხვევები, კრუჩობი ცეფალოპათია და ზოგადად ტყვით დაზიანება არის შეუცვლელი პროცესი, ტყვის თუ ნერვოსულის დაზიანების შემდგომ ფაქტიურად ნერვოსულის რეგენერაცია აღდგენა არ ხდება. თირკმლის ფუნქცია იყოლა თქვა გარკვეული დოზის შემდეგ, ანუ 10 მიკროგრამი დეცილიტრზე იწევს შესაძლოა გამოიწვიოს ქრონიკული ინფექციული ნეფრიტის განვითარება. სპენის სხვადასხვა ტიპის ანომალიებს. ანუ რეალურად მაგათი ხანდახან ჩავხედი, ასე ვთქვათ, უშვილობასთან დაკავშირებით, რეპროდუქციული სისტემის პრობლემებს და ზარმაშობანია პროტოკოლში, სადაც პირდაპირ ანუ ნებისმიერ სხვა პროტოკოლებზე ადრე დაგება პროტოკოლური ტყვის ანალიზი და ჩავხედი იმას, რომ ამერიკელებს ბოლო ასე ვთქვათ, გაიდლაინები თუმცა მანდადეს, ანუ პირდაპირ კავშირი დაინახეს კრიმინალსა და ტყვის არსებობაში შორის ცისში, ანუ ფაქტიურად ყველა იმ ბავშვებს 70 წლებში დაიწყო ამერიკამ ტყვის ყველა მასობრივი სკრინინგია, ოფიციალური სკრინინგია ყველა ბავშვზე, ოფიციალური სკრინინგია ყველა გადაბადებულ ბავშვზე, ოფიციალური სკრინინგია 20 წელზე, 20 წელზე. აბსოლუტურად იგივე საქართველოსში შემოდის ეს ამზადებს ჯანდაცვის პროტოკოლებს, რომ პირდაპირ კავშირი დაინახეს იმის, რომ ვისაც ჰქონდა ბავშვობის პერიოდში ტყვის მაღალი შეცვლობა, ის ჩამოყალიბდა კრიმინალად, იმიტომ გაკოცოთ აგრესიას იწვევს ტყვის პროტოკოლებში. ანუ პირდაპირ ევიდენსები რა მეტყვი ან ფაქტობრივად მე მეგონა მას ამერიკელი ნიუ-იორკის ჯანდაცვის დეპარტამენტის ატომიზმის პოლიციაში შეიძლება ნიშნავს და ძალიანები რეპორტი გამოუშვეს პოლიციის დაუნდობაში თვითონ საქართველოში. ნუ მეორეც არის რა, ხოლმე ჯანდაცვის გარდა ისე სხვა სოციალური ალბათ ასპექტსაც უყურებენ, რომ მომავალში თავის თავები დაიწყო რაღაც კრიმინალები შეტევების ამბობს შეკრება. იგი ამიტომ უნდა რომ ორსულობზე გადავიდე. ხო, ბატონმა დავითმა ისაუბრა, რომ ამერიკაში როგორ ხდება, პირველი ყველა ორსულის შემთხვევაში ხდება ტყვიაზე ლაბორატორიული განკვლევა.
და საჭიროებში უფრო შემოგვაუშვეს ეს წესი. არის გარკვეული კვლევები, თქვათ რა ტოქსიკური ეფექტები შეიძლება კონდეს თქვიას უშუალო პერიოდში და რა გართულებებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ეს არის პირველი შეიძლება გესტაციური ჰიპერტენზია, რამოდენიმე კვლევა იყო, აქედან ორი კვლევა ამოვიდა, რომელიც ესეთი მასშტაბური იყო. ეს არის ბოსტონში ჩატარდა კვლევა, სადაც 3851 პაციენტზე მოხდა დაკვირვება. შედარებული იყო 5 მიკროგრამამდე და 15 მიკროგრამის ფარგლებში თვის შემცველობაზე, ანუ 15 მიკროგრამ პაციენტებს, რომელსაც ჰქონდა 15 მიკროგრამამდე დეციმილში ტყვიასში, ჰიპერგესტაციური ჰიპერტენზიის რისკი იყო ორჯერ უფრო მაღალი. ასე რომ მანკაში იყო გარკვეული კვლევა ჰიპერგესტაციური ჰიპერტენზიასა და ნორმოტენზიას შორის, ანუ პაციენტებს, რომელსაც აღინიშნებოდა გესტაციური ჰიპერტენზია, თვის შემცველობა ჰქონდათ აი ამ ფარგლებში 9-6 პლუს მინუს 6 მიკროგრამი და ნორმოტენზია 5-8 პლუს მინუს 3 მიკროგრამი დეციმილში. თვის ინტოქსიკაცია შესაძლოა დაკავშირებული იყოს სპონტანურ აბორტთან. მექსიკოში გაკეთდა კვლევა, გარკვეული დოზა დამოკიდებული კავშირი, რომ დაებინათ თვის შემცველობასა და სპონტანურ აბორტს შორის და საბოლოოდ აღინდა ის, რომ ყოველ მიკროგრამ დეციმეტრით გაზდა სისხლში ტყვიისა ზდის ალბათობას სპონტანური აბორტის 1-4, ანუ კონკრეტული ციფრები იყო. 5-9 მიკროგრამამდე ეს იყო ალბათობა 2.3, 10-14, 5.4 და 15-ის ზემოთ 12.2. ასევე არის კავშირი პრეეკლამსიის განვითარებასა და ტყვიის ინტოქსიკაციას შორის. რამდენიმე კვლევა იყო, მაგალითად ერთ-ერთი იყო თეირანში ჩატარებული 396 მელოგინეზე, საიდანაც 31 პრეეკლამსიით იყო პაციენტი, სადაც აღინიშნა ტყვიის მაღალი შემცველობა, 365 ნორმოტენზიით შედარებით დაბალი შემცველობა თქვით. ანუ პრეეკლამსიასთან პირდაპირი კავშირი, დოზა დამოკიდებული კავშირი არ არის, თქვათ, ვერ ვიტყვით ჩვენ რა რაოდენობის ტყვიამ შეიძლება გამოიწვიოს პრეეკლამსია და გამოიწვიოს თუ არა და რა ალბათობით გამოიწვიოს, თუმცა არის კვლევები, რომელიც ამ ორ ფაქტს შორის გარკვეულ კავშირებს, გარკვეულ კავშირები დაადგინა. ასევე ტყვიის ინტოქსიკაციამ შეიძლება განაპირობოს ახალშობილის მცირე წონა და ნერვო განვითარების შეფერხებასთან იყოს დაკავშირებული. ასევე ზოგიერთ კვლევის თანახმად იყო კვლევები, რომელიც თანდაყოლილი ანომალიებსა და ტყვიის ინტოქსიკაციებს შორის კავშირს ხედავს. ხო, თუმცა აქ კონკრეტულად თქვა, რომ რა დავრდი რა ინფორმაციები იყო და როგორი თუმცით დოზა დამოკიდებული კავშირი იყო მათ შორის, ასეთი კონკრეტული კვლევები და კონკრეტული შედეგები არ არის. ხო, ბატონო დავითმეს ისაუბრ კვლევებზე. ამ კვლევებს შეიძლება იყოს კაპილარული კვლევა, რომელიც გარკვეულ სკრინინგ მეთოდად ითვლება და არის დიდი ალბათობა იმისა, რომ მოხდეს ცვლადებითი შედეგი. ამიტომ ვთქვათ, ეს შემთხვევაში საჭიროა და აუცილებელია რომ გადამოიწყდეს ვენური სისხლით. ამიტომ ვთქვათ, იმის გამო რომ ორჯერ არ მოხდეს კვლევა, რეზულტს იგივე პაციენტის ფინანსები და შემდეგ პირდაპირ ჩვენ თავდება ვენური რა ხდება ინტოქსიკაციის შემთხვევაში? პირველ რიგში ეს არის პრევენცია, თვის სასურველია, მარტივი არ არის, საკმაოდ არ არის წყარო, საიდან მოსაკმაოდებული ადამიანის ორგანიზმში თვის მაღალი ინტოქსიკაცია და აქ გაუსვათ ხაზს, რომ ჩვენ შეიძლება ვთქვათ ექსპრეს ტესტები, ესეთი ძალიან მარტივი საყოფაცხოვრებო მოხმარების, რომელიც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გააკეთოს სხვადასხვა მასალაზე, შეუძლია გააკეთოს ვთქვათ ოსულებში ქელატური თერაპიის არ არის ნაჩვენები, მაგრამ ეს მიზნად შეწონილი არის მეთოდი, რომელიც ახლა ჩვენ მიგავთ, უკვე დაწყებულია ეს პროექტი უცხოელებთან, პოლონელებთან და რომელიც ცოტახარ ჩამოვიშვებთან და ეს არის გარკვეული ინფუ გადასმებით მინერალების, რაც
კანებია პოლონეთში აქვს მაგანებია კიდევ რამდენიმე ქვეყანაში და გინდა რომ თქვა ეს პროექტი სავარაუდოდ ეკონომიკისთვის უფრო ინტერესია. დიდი მადლობა ურაზობის და ბატონობის მადლობა. ოთხა საშუალება რომ პირველი ანდობა სამშობლიანო პირველი ცენტრი რომელთანაც ვიწყოთ კონფერენციას არის ცენტრი როგორც უმოსავლობა ბატონობის ბატონობის საქართველოს ასოციაციის საავადმყოფო სექტემბერში არის პროტოკოლები თუმცა ბატონო დავითის თქო პარადოქსალურად ამბობთ ჩვენ ამ შემთხვევაში უბრალოდ დავაწყოთ შეკითხვა ხო აი ხელატური თერაპიაში აი დიმე კაპრული გადასხმა არის მძიმესი პირდაპირ გეტყვით იმიტომ რომ გაკონდათ ხვიც ცემული დაზიანება ანუ იქ ყოველდღე პოკეტერ გადადებულ შემთხვევებში ხოჩო ხელატური თერაპიაზეც რომ ჩავეთ ჩვენ და სპეციალისტებს ვიძებდით აი ჩაპოვეთ აი ძველი თაობის ექიმებიდან მოპოვეთ მარტო აი ჭიათურაში ერთი მიიყო რომელიც მაგარმის იმას აკეთებდა მე ვიყო მე სოსოპოტობიძე სოსოპოტობიძე რომელიც ან ფაქტობრივად ხელაცია საქართველოს არ ჩატარებულა პირდაპირ ერთ ეს იმიტომ რომ ჯერ მეორე პრობლემა იყო ის რომ წვიას ვერავერად გეტა მოდი ასე ვთქვა მეორე იყო ლაბორატორიულ კლასიფიკატორში წაეჭდა ანუ რომ შეგემოწვევინა ფაქტობრივად ვერატული თავდი შესრულებულ სამუშაოში და მესამე თავი პრობლემა იყო ეხლა კლასიფიკატორში ჩასვლა უკვე ჯანდაცვის მინისტრომ ანუ ერთი გორი დღეა უკვე და ახლოს კლასიფიკატორში გამოდებული თუ ისხოლებოდა სხვაგვარად მეტალები შესაბამისად უკვე კლინიკებს უკვე გაიხსნათ იმის საშუალება რომ ეს ოფიციალურად აბიტიროს მისვლება პაციენტების ისტორიებში შეიძლება ერთი კითხვა ძალიან ეს შეგვიხვდა კიდე გასაგებია რომ აბაშრაშობია როდესაც გამოვიკვლევთ ვინი ჩაგდეთ ხელში მეტოდს რომ გასაზრდოთ ტყვიის რაოდენობა რომელიც იწევს აი ამ პათოლოგიას მაგრამ არი საფერდისა პრობლემის ქვეყანა რომელიც შეიძლება ბრძოლა პირდაპირ ეს მეტოდიო ზუსტად გამოიყენება რეალურად მეთოდია საკოლონეთია მაკოლონეთია პოლონელებმა დაიწეს ევროპაში ეს იყო ცენტრი განხეს არის კლინიკა ვიტამინების სერიალი ევროპაში სადაც ხდება ასე ვთქვათ ამ ტიპის პაციენტების ნაკადის მიმართვა ამ კლინიკა ვიტამინში ხდება ფაქტობრივად ყველა მეტალის ჩინოვნების შეწყობილებაზე ნახელაცია აქვს ამას უფრო დეტოქსიკაციის პროცესია არის ორი გადასკმა რომელიც საშუალოდ ქაფუკის იმას პასუხი შეგვიძლია ახოთ ფეთას ის პრობლემშია, თუმცა უკვირაში აი აბსოლუტურად კარგი ეფექტია და პირველ ოც პაციენტზე უნდა მათ უფასო ჩატარება და ფიქრობ რომ დაახლოებით მინიმუმ ნახევარი მაინც ამ კლინიკაში უნდა ჩატარდეს. ძალიან ხო შეიძლება და რაილია ტეტაცინკალის შესახებ რომელიც პირდაპირ ანტიდოტიანი ქვის. კი. თუმცა მეორეც არის რომ რეალურად არც ერთი არც არის საქართველოსში დარეგისტრირებული არის. აა ეს შემოდიოდა წლების განმავლობაში იხმარებოდა წავენ ტოქსიკაციების დროს იმიტომ რომ ესეთ შემთხვევები ძალიან ბევრი იყო ეს ბენზინი რომელიც მეთილეთილ ქვით იყო გამდიდრებული და ეს იმაში რომ ამბობთ ყვითელ ყვავილში დიადაქში ვირტუალისთან წლების განმავლობაში ბენზინის პატევისას მიუხედავად უბრალოდ ეგ პრეპარატი არ არის დღევანდელ სამონარ პროტოკოლებში ასეთ ალბათ შემოდის მაგრამ მასში იყო დრო როდესაც აი საფსიქოლოგიის პერიოდში თუ გასულ პერიოდში არის გარკვეული დიმეკაპროლის თერაპიები ციკო შემოდიოდა ერევანის უშუალოდ და საქართველოს მაჩვენებელის კომპანია ბიოფარმი უშუალოდ დაწყობა ამ ძირთას პაროდია ჭიათურაში მაგალითად მაგალითად ნაკომარები რომელიც ჯერსიკეთობდნენ იმიტომ რომ მაგალითად გარკვეულობდა ფაქტობრივად დეტოქსიკაციის სხვაგზე გარდა მაგისა ყველა ძალიან იმიტომ რომ დიანიზი და დემაქსორცი და რეგისტრამ პროტოკოლში არ არის და ეგ პრეპარატის მექანიკანი არ მინდა ეს საქართველოში ეს გამოხმაურები და გამომდინარე ხვდები რომ ეს ძალიან აქტუალური პრობლემა არის ჰენდრიკის სინოდურაში ბატონმა დავითვა ბძანა ჩვენ შევთავაზეთ ასეთ რამზე იმიტომ რომ პროტოკოლებში ეს შევაგრძელდება პროტოკოლების სექტემბრიდან ოფიციალურად იქნება მაგრამ როგორც ყველაფერში ახლა ჩვენი კლინიკა უნდა იყოს ნოვატორი ამ საკითხის და მე ბატონ დავითა შეთანხმებით კი ჩემი წინადადება რომ დროა ყველაფერში ჩვენ ვეძველი ამერიკის შეერთებულ შტატებს და რადგანაც ასეა ჩვენ გადმოვიყოთ ეს და ჩვენ ორსულებში მეთქი გავხადოთ ეს ერთ-ერთ საუბრებლად იმ დონეზე გასაკუთრებით მექიმების საყურადღებოდ ვამბობ ვისაც ქალთა კონსულტაციაში პაციენტები ყავს ეს უნდა იყოს აი ჩვენ ბროშურაში შეტანილი ფასიანი კვლევები როწერია ერთ-ერთი აქვს პირველ ან მაქსიმუმ მეორე ტრიმესში სავალდებულო კვლევა და თუ პაციენტი
ამაზე გვეუბნება უარს ჩანაწერი უნდა იყოს ისტორიაში. ეს იქნება უკვე ბრძანებით 1 აპრილიდან აღადარჩა და ძალიან გთხოვთ რომ ეს გაითვალისწინოთ. ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ ეს აგვარიდებს ბევრ უხერხულ ჭალებში ვამბობ, უხერხულ ნიუანსებს დავიდა. ძალიან ბევრ შემთხვევაში, იმიტომ რომ დღემდე ჩვენ მივაწერთ ზდის შეფერხებას ხანდრას და ხანდრას და არ დაგაგიდებთ შეიძლება იყოს თვის პარკვატრიცოთუგე და ასტორია აი ზანემიები რომლებიც აგრე რიგადარი ოსულებში მომრავლებული და თითოეული პრაქტიკოსი ექიმი მეტამეტაბლება მისასია ამისი გენეზისი შეიძლება სწორედ აი აქ იყოს ზალოსტავი დამაკული ამითი ცუდი არაფერი არ გაკეთდება პირიქით ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის მეძუძური დედებს ეგუში აღმოჩნდა ხუთკალში აიღეს და ერთში ну ისეთი არის არის რაღაც მოსები სვართან იყო ასე რომ ეს ძითაც გადადის და ბუნებრივია პედიატრებსაც პედიატრულ პრაქტიკაში იცით ამ ხელა გამოყენება აქ ამას ამიტომ ჩვენ ეს მეთოდი უნდა დავერგოთ და ვითანამშრომლოთ მითუმეტეს ისეთ სოლიდურ ცენტრთან როგორც ბატონი დავითის ცენტრია მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ბატონებას ბატონ დავით მოახსენოთ ჩვენთან სტუმრობისთვის დღეს ეს იყო ასე ვთქვათ გასაცნობი ჩვენი შეხვედრა ამ ხალხთან 1 აპრილიდან დაიწყება და მე უშუალოდ დავინტერესდები კონტროლით. ეს არის ნოუ-ჰაუ, ეს არის ისეთი რამ, რაც ჩვენ ოსულები იმსახურებენ ამ კვლევის ჩატარებას. მითუმეტეს, აი სულ ამას ვიხვევ ენაზე, რომ ქალაქის მერი გამომძანდა ეს პოლიტიკური ფიგურა გახლავთ ერთ-ერთი წამყვანი, რომელმაც ძანა, რომ თუ ასე გაგრძელდება ჩვენთან აეროს და კლიმატის პრობლემები, მაშინ ჩვენ ეთივის უნქერს ბოლოს უკვე აღარ ვიცით. ეს აქტუალურია თბილისის სინამდვილეში. ჩვენი სამშობიარო და პედიატრიული კლინიკა თბილისის სინამდვილეში არსებობს და უნდა მოვერგოთ ამ სინამდვილეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ბატონო და ბატონო, დიდი მადლობა და იმედოვნებ, რომ ძალიან ნაკლები იქნება ჩვენი ხალხისთვის ეს ურთიერთობა ჩვენი და სამშობიარო. დიდი მადლობა.